სწავლის ძირითადი არის კენწეროში გადგილდების. ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ ალბათ ხშირად გვიფიქრია, რომ რატომ არ შეიძლება თავიდანვე პროცესი იყოს უფრო მარტივი, ტკბილიც, გემრიელიც და ხელმისაწვდომი. ჩვენი თემა ის არის ამ შემთხვევაში, რომ კენწეროს კომპონენტზე ჩვენ ვიდეოთ და ველაპარაკებით კენწეროზე. პანდემიამ კიდევ უფრო დაგვარწმუნა იმაში, რომ აუცილებელი იყო შეგვექმნა ისეთი ადგილი, სადაც საკუთარი ოთახიდან, საკუთარი მაგიდიდან, საკუთარი ტელეფონით ადამიანებს შეძლოთ ქონოდათ უძლომა განათლებასთან და იმ ინფორმაციასთან, რომელიც ფიქრობთ აუცილებელია 21 საუკუნეში. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უნდა ყოფილიყო ხელმისაწვდომი, სრულიად უფასო. აქედან გამომდინარე შეიქმნა იდეა, სახელწოდებით გახატე განათლება უფრო მარტივი და ყველასთვის ხელმისაწვდომი, რომელიც ითვალისწინებს არაფორმალური განათლების მიღების შესაძლებლობის გაზრდას ქართული საგანმანათლებლო პლატფორმა კენწეროს განვითარების გზით. ეს მისცემს უფრო მეტ ახალგაზრდას, უფრო მეტ მასწავლებელს, სხვადასხვა მოწყობილ ჯგუფს და ზოგადად სამოქალაქო საზოგადოების უფრო მეტ წარმომადგენელს მიიღოს ისეთი ცოდნა და უნარები, რომელიც საჭიროა სწრაფად ცვალებად და ტექნოლოგიურად განვითარებულ სამყაროში თვითრეალიზებისთვის. ეხა ყველაზე აქტუალური გვაქვს მედიაზე იქნება. აქ სწავლა მართლაც თავიდანვე არის ძალიან ტკბილი, გემრიელი, მარტივი და რაც თავარია ხელმისაწვდომი და სრულიად უფასო. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ კენწერო არის ის უნიკალური შესაძლებლობა, რომელიც ყველამ უნდა გამოიყენოს და უკვე ვამაყობთ იმით, რაც არის, მაგრამ რა თქმა უნდა, გჭირდება თქვენი დახმარება იმის, რომ ის კიდევ უფრო უკეთესი და ხელმისაწვდომი გახდეს ყველასათვის. საზოგადოების ხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია კენწეროს განვითარებისთვის. შეიტანე საკუთარი წვლილი კენწეროს განვითარებაში.